MTV მზლის საუკეთესო მუსიკალური ვიდეოები დაასახელა. საუკეთესო ვიდეო რგოლის ნომინაციაში გამარჯვება Taylor Swift-ს ხვდათ წილად. პირველად ლოს-ანჯელესიდან და ნიუ-იორკის შემდეგ დაჯილდოების ცერემონიალი ნიუ-ჯერსიში ჩატარდა. ვინ გახდნენ მელომანთა რჩეულები სხვადასხვა ნომინაციაში? ნახოთ სიუჟეტი. Taylor Swift-ი MTV-ს საუკეთესო მუსიკალური ვიდეოების დაჯილდოების მთავარი ნომინაციის გამარჯვებულია. Prudential Center-ში სადაც პირველად გამართა დაჯილდოების ცერემონიალი, წლის ვიდეოს სიმღერით Taylor-ი არანაკლებ გრანდიოზული შოუს იძარდა. მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის გულშემატკივრების დაჯილდოება, ამიტომ პირველ რიგში მათ მინდა დიდი მადლობა ვუთხრა. ნომინაციების რაოდენობით Taylor Swift-თან გათანაბრებულმა Ariana Grande-მ MTV-ს ჯილდო წლის არტისტის ნომინაციაში მიიღო. საუკეთესო ჰიპ-ჰოპ ვიდეოსთვის კი რჩეული გახდა Cardi B სიმღერით Money. ატლანტელი country რეპერის Lil Nas X-ის ჰიტმა დაჯილდოებაზე წლის სიმღერის სტატუსი დაიმსახურა. დეკემბერში გამოცემულმა კომპოზიციამ Billboard-ის ასეულში პირველი ადგილიც დაიკავა. გლობა ყველას, თქვენ გარეშე ჩემი მუსიკალური ვიდეოები არ იქნებოდა ასეთი და რა თქმა უნდა მადლობა ღმერთს. მადლობა, ეს ჩემი პირველი ჯილდოა. ასეთი პარტნიორების თანადგომის გარეშე ვერაფერს გავხდებოდი. MTV-ს მუსიკალური ვიდეოს დაჯილდოების სპეციალური პრიზი მაიკლ ჯექსონის სახელობის ავანგარდის ჯილდო მისი ელიოტმა მიიღო. 1991 წელს ჯილდოს მაიკლ ჯექსონის პატივსაცემად პოპის მეფის სახელი ეწოდა. პირობა მივეცი ჩემს თავს, რომ ამჯერად მაინც არ ვიტირებდი როგორც ყოველთვის, მაგრამ მაიკლ ჯექსონის ეს ჯილდო ჩემთვის იმდენს ნიშნავს, რომ თავს ვერ ვიკავებ. მუსიკასა და პოპ კულტურაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის მარკ ჯეიკობსი პირველი დიზაინერი გახდა, რომელმაც VMA Awards-ზე ჯილდო მიიღო. ეს ამაღელვებელი სიახლე აღმოჩნდა დიზაინერისთვის, რომელმაც წლების განმავლობაში არაერთი ვარსკვლავის იმიჯის შექმნაზე იზრუნა. მადლობა, ეს ჩემი პირველი ჯილდოა. ასეთი პარტნიორების თანადგომის გარეშე ვერაფერს გავხდებოდი. ნომინაციაში საუკეთესო კოლაბორაციისთვის MTV-ს ჯილდო შონ მენდესმა და კამილ კაბილო მიიღეს. მუსიკალური დაჯილდოება წლევანდელ ცერემონიას კიდევ ერთი სიახლით შეხვდა. Best K-pop იგივე კორეული პოპისა და ასევე საუკეთესო ჯგუფის კატეგორიაში გამარჯვებული პოპულარული სამხრეთ კორეული ბოიბენდი BTS დასახელდა. MTV-ს მუსიკალური ვიდეოების დაჯილდოების გამარჯვებულები ტრადიციულად გულშემატკივრების მიერ გაგზავნილი ხმების რაოდენობით გამოვლინდა.